თუ ჩვენი მხარდამჭერია ზოგადად უისლესი და დღეს ჩვენი სტუმარია ჩემი დიდი ხნის ნაცნობი მეგობარი მათე მაყაშვილი. ვინც არ იცით მათეს კიდე ვიცნობ, საიდანამდე ხანი გიცნობ, აღარ მახსოვს საიდან, მაგრამ სულ ბოლოს უკან წარსულ შესაძაც ვიხსენებ, სცენარისტები ვიყავით, კოლეგები ვიყავით რა. კი, კოლეგები ვიყავით. იუმორისტულ ჟანრში მოღვაწეობდი. კი, იყო ეგეთი. იუმორისტულ გადაცემებში. რასაც როდისაც თამაშობდი. კი, ბატონო. ეხლა საკეთებ ჟურნალისტი ხვი ალბათ. პოდკასტიც ყავა მიყავდა. ხო, პოდკასტიც მიმყავდა მაშინ. რომ პოდკასტი თუ ერქვა მაგას არ ვიცოდი, მაგრამ ხო. ო, ეხა რა ვიცი, ჟურნალისტადაც ვერ ვაიდენტიფიცირებ თავს რა, ტელეწამყვანადაც ვერ ვაიდენტიფიცირებ რაღაც, რა არ ვიცი. ხო, ეხა შენი ბოლო დროინდელი მოღვაწეობა არის ინტერვიუების სერია, თუ არ ვიცი რა ქვია, სასწაულის ძიებაში ესე ქვია. ან სხვადასხვა ადამიანებს, ვისაც რაღაც სულიერი გამოცდილება აქვს, იმათთან გაქვს ინტერვიუები. და რაღაც საკმაოდ პოპულარული. ხო, მეტნაკლები გისმენს, გიყურებს და იდეაში ადრე რასაც შვებოდი, ხა მანამდე გადაცემა იყო მსხალი. Yes. ეს პოდკასტიც იდეაში შე ამ თემის გარშემო ტრიალებ, დიდი უკვე დიდი ხანია. და რატო ეძებთ სასწაულს ადამიანს? რაში გჭირდება? რაში გჭირდება? აი კითხვა არ. ჩურაში გჭირდება და შენ რატო ეძებ? იცი რა არის? აი, ვაუ ეფექტის გარეშე ცხოვრებას ვაფშე არ აქვს მომი რა. აი, ვაუს თუ არ აკეთებ ყოველ დღე, სამ დღეში ერთხელ მაინც რა. აი, რა აზრი აქვს რა სიცოცხლეს რა. და ეს ვაუ არ უნდა დამთავრდეს, ანუ ეს ვაუთან იმხელა ენერგიას გაძლევს და იმხელა მოტივაციას გაძლევს, რომ აი საწვავივით არის რა. და ეს მუდმივი აღმოჩენა ისევ სიცოცხლის ხალის გაძლევს, რომ აი ამ სიცოცხლეში რაღაც საინტერესო არის რა. და ეს ინტერესი მე ამ სიცოცხლის სურვილს მიღვიძებს და სიცოცხლის სურვილს რომ მიღვიძებს, ბუნებრივად კეთილშობილი ვხდები, ასე ვთქვათ, და ბუნებრივად რაღაც დესტრუქციული რაღაცებიც მცილდება. ანუ მიყვარდება სიცოცხლე ისეთი, როგორიც არის, იმიტომ რომ სიცოცხლე თავისთავად საინტერესო პროცესი და ფენომენია რა. და ეს ვაუ ეფექტი არის ის, რაც აი მუდმივ ამ დრაივს გაძლევს რა, გამყოფებს და მე მაგას მივხვდი, რომ ადამიანებიც ძალიან დიდ ნაწილს ეს ვაუს გარეშე ცხოვრობენ რა. და აი ეს აღფრთოვანების ენერგია არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო, რომ განვიცადოთ ცხოვრებაში რა. და აი ძველ აღთქმასთანაც ვავლებ ხოლმე პარალელებს, რომ ღმერთი რო ქმნის სამყაროს, რას აკეთებს რა მან დრო, აი ნახა ღმერთმა, რომ გაჰყარა ნათელი და ბნელი და ნახა, რომ კარგი იყო. ანუ მანამდე არ იცის რას აკეთებს, ნახა, რომ კარგი იყო, მოეწონა და მერე კიდე რაღაცას აკეთებს. ანუ ეს ვაუ ეფექტი აქვს იმასაც და ეს ვაუ ღმერთს აიძულებს, რომ სულ კრეაციაში იყოს მუდმივად, რომ აი რაღაც კიდე ახალი გააკეთა, კიდე ვაუა, კიდე ვაუა და აი ამაგას ვამოდი, რომ ღმერთი როცა აღფრთოვანებას შეწყვეტს, მაშინ დამთავრდება ეს სამყარო რა. და ანუ ისე უნდა იცხოვრო, რომ ღმერთმაც ვაუ გააკეთოს შენი ცხოვრებით, რომ აპოკალიფსი ცოტა გადადო კიდე. ო, აი განძლიერე ამცანა. ანუ სასწაულ მაშინ აქაც ალბათ უნდა გავმართოთ რა. ხო, რაღაცა ძალიან პოეტური პასუხი გაგეცი, ხა შეიძლება, მაგრამ არა, მშვენიერი იყო, მაგრამ რას მომიცი, სასწაულში მანდამაც იმას არ გულისხმობ, რომ რაღაც მოჩვენება დავინახოთ, ანუ აი მაგათ ერთ-ერთი ბოლოს ასაც რაც ნახე არის რაღაც არქეოლოგიურ გათხრებზე ქონდა, ხო, გრაკლიანს სიუჟეტი თუ ინტერვიუ, ანუ ეგეც სასწაულ, მაგასაც სასწაულს ეძახი, ანუ რომ რაღაცა რამდენიმე ათასი წელიწადი წარწერა აღმოაჩინო, მაშინ როგორ ცხოვრდი ადამიანი, ანუ შენ ამ კუთხით სასწაულს ეძახი, ხო? კი, ანუ ვაუ ეფექტს ახდენს, ხო, რა, რამაც შეიძლება რომ გაოცება გამოიწვიოს მაგას რა, იმიტომ რომ ეს გაოცება, როგორც თქვი, არის ძალიან მნიშვნელოვანი ენერგია, რაც უნდა შევივსოთ ადამიანებმა და აი მაგ ენერგიას სათანადო პატივს არ ვცემთ რა, ჩემი აზრით, და ძალიან მნიშვნელოვანი არის რა. მაგიტოქსია მოვნებს რაღაცების აღმოჩენა რა, თუნდაც ხა შენც რატომაც მიყვოს პოდკასტი, ხო, სულ ახალ რაღაცას იგებ და ვახ რა საინტერესო, აი რო დააკვირდე მე ეს აღმოჩენა შენში რა რეაქციებს იწვევს რა. ხო, აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რა, და მაგის გარეშე
ძნელი არის ხოლმე. ხო, შენ თან რა ასე თქვათ, სულიერ გზაზე რა, რასაც გიყურებ მე, უფრო ეს რაღაც ამბოლ პერიოდში განსაკუთრებით აღმოსავლურ რელიგიას, რაღაც მედიტაციებს, რაღაცა დიდ ყურადღებას უთმობ. ეგ ფილოსოფია ცხოვრების ცოტა ხوارე წინააღმდეგება ამ სასწაულის ძიებას, რომ ის საკუთარ თავში მშვიდად ყოფნა და არა პირიქით რა. დაცმასწორ მდგომარეობაში ყოფნა ხო არ არის? არა. არა, ანუ პირიქით არის რა, სულ აღმოჩენაში ხარ, იქაც აღმოჩენაში ხარ რა, ეხა გარეთაც რაღაცას აღმოჩენ, შიგნითაც რაღაცას აღმოჩენ და რეალურად შემეცნება ხდება რა, სამყაროსი როგორც გარეთ, ისე შიგნით რა, იმიტომ რომ ცალცალკე რაღაცა ცოტაც სამხრივი განვითარება გამოგდის რა. ჩვენ ხა ძირითადად აქეთ რაც ვართ, კაცობრიობა გარე სამყაროს ვიმეცნებთ, ასე ვთქვათ, უფრო დასავლური კულტურამ ბოლო დროს კი შიგნითაც დაიწყო ყურება, მაგრამ მაინც გარეთ იყო ყურადღება მიპყრობილი, აღმოსავლეთში უფრო შიგნით იყო ყურადღება მიპყრობილი და ჰარმონიული განვითარება არ არის არც ერთგან ბოლომდე რა, და ორივე საჭიროა რა, აი ორივე ხედვა საჭიროა, მაგას მეძახი რომ ერთი თვალი შიგნით, ერთი თვალი გარეთ რა, როგორც ოდინის თვალი აქვს, ერთი თვალი აქვს ამოთხრილი და ამ ამოთხრილი თვალი ჩიგნით იყურება და ოდინის პოზიციას ვეძახდი მაგას, რომ აი ოდინის პოზიციაში უნდა იყო რა ადამიანი, იმიტომ რომ გარეთ სარკე არის სამყარო, ხო, და გარეთ რო რაღაც შეიმეცნებ, მე მაგას ჩიგნით ხედავ და ამ შიგნში და შემეცნებაში ძალიან დიდი შანსია, რომ ცოტა ილუზიებში წახვიდე, რაღაცა ფანტაზიები შეიქმნა და ეს გარეთ თითქოს მაგის გაჩვენებს კიდევაც რა, სადაც შეიძლება გაიქეცი, გამოიქეცი და აი ორივე ძალიან მნიშვნელოვანია და ეხა ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ საჭიროა რა ეს შინაგანი ძიება მუდმივი და თან გარე აქტივობა რა, გარე სამყაროში აქტივობა რა, თუნდაც რა ვიცი, ჟურნალისტობა და რაღაცა ეგ აღარ არის. ხო, ამ გაოცების სურვილმა და საოცრების დევნამ იდეში საშიში საქმე არის, ესეთი შეიძლება ბევრჯერ არასწორად დგას მიგიყვანოს, ხო? ხო, თუნდაც ნარკოტიკებში გადაეშვა და იქ აღმოაჩინა რაღაცას, იქ გეგონოს რო არის. აა, ან რაღაცა სხვადასხვა ისეთ რაღაცა, უფრო მიდრეკილებებისკენ დაგიღოს საშიშრება ხო არის აი ამ აი ამ აგზაურობაში რა. აი ეგ რა არის, იცი რომ შეიძლება კი. შეიძლება კი თუ რაღაც შინაგანი ღერძი არა გაქვს და შინაგანი ორიენტირი არა გაქვს. შეიძლება წაგიღოს. თუ თვითმიზანი არის, რომ აх, მე სასწაული მინდა და ცოტა ადიქციას გავს ეს სასწაულების ძიება და მუდმივად მინდა რომ ეს დოპამინი მივიღო იმისგან და მომხმარებელი ვარ უბრალოდ ამ სასწაულების და დამოკიდებული ვარ. მაშინ ხო? მაგრამ პირველი ხარ, ასეც. რაღაც მზაობა უნდა კონდეს, როცა იწყებ ამ მოგზაურობას, ხო? ხო, თავისით ხდება. ხო, შინაგანი სიმყარეც საჭიროა რაღაცნაირი ალბათ რა. ხო, გზადაგზაც გამყარდები რა, ცოტა მიეჯახები, მოეჯახები, მიინტროვი, მოინტროვი და მე ხდები რა. რატომ მე ესე ვფიქრობ, რომ აი დამოკიდებულების ქვეშ მყოფი ადამიანები, აუცილებლად ამ თემის კეთო წამოვიდეთ, მაგრამ ისინიც რაღაც სასწაულის ძებაში არიან. კი, უეჭველი. ნებისმიერ დამოკიდებულებაში. დამოკიდებულებაში ეძებენ ამ სასწაულებს, ასე ხა. ღმერთის ძიება არის, ნებისმიერი ადიქცია არის ღმერთის ძიება და ნებისმიერი ადიქცია არის ღმერთის ჩანაცვლება რაღაც ნივთიერებით. აი ესე მოკლედ რო ვთქვა, ეგრევე არის, მოკლე გზა არის ჰეროინის მაგივრად ხმერძე გადაერთე და всё აღარ იგიწევს. ხიზლად ეძე საოცრები. ცოტა ძნელი. ამ გზაზე ყველაზე ესეთი საოცარი რა იყო, რასაც ეხა პირველად გახსენდება, რომ აღმოაჩინე აი ამ საქმეს, როცა აკეთებდი რა, თუმცა ამ გადაცემებს საქმის დროს რაღაც შეიძლება ცოტა ბანალური და რამე ისეთი გითხრა ან რაღაცა ბანალური პასუხი შეიძლება იყოს, მაგრამ აი რავი, სიყვარული არის რა. ანუ ყველაფერში არის სიყვარული რა. აი ყველაფრის მამოძრავებელი არის, ყველა გადაცემაში თითქოს მან მივდივარ რა, ბოლო გადაცემაში. მეჩეთებზე ვაკეთებ გადაცემას და მან ეგ არის პასუხი, რომ ჩადიხარ, აი რატო შვებოდნენ, როგორ შვებოდნენ, რისთვის აკეთებდნენ. ჩადიხარ და ნუ მან მიდიხარ. აკეთ აკეთებ და მანდ მიდიხარ, სულ მანდ მიდიხარ რა. ხო. ეს რო ვთქვათ, ხო, ეგ არის ის რასაც ვეძებთ, ეგ არის რა. საბოლოო ჯამში მაგას ვეძებთ ყველანი რა. ეს სასწაულების ძიებაც ეგ არის და ეს იმდენად დიდი რაღაცა ჩვენ სიყვარულს რასაც ვეძახით. ვაი, ძალიან დიდი რაღაცა.
ძალიან დიდი რამეა, მაგისი განცდა, მაგისი გამოცდილება, საშიში, ანუ საშიშიც კი არ. შეიძლება შეგეშინდეს იმდენად დიდი არის. ხო. ეს სიყვარული რომ ზო აღარ არსებობს შენ. ხო, ესაც იო მარტო ხო ყველა რელიგიის საფუძველი ნუმერაც დაუკრები ვარ და ჩავღმები ვარ ზეგარი რა ანუ აქედან ამოსავალი წერტი ლოგიკა ყველასი ეგ არის სიყვარული არის ხო აბსოლუტურად ეგ არის რა და ეს პასუხი დევს მაგრამ ამ პასუხამდე ადამიანი რაღაც თავისი შინაგანით უნდა მივიდეს რა ხო ყველა იძახის ღმერთ სიყვარული ღმერთ სიყვარულია მაგრამ არ გესმის ეს კარგად რა სანამ შიგნით არ გაიაზრებ გააცნობიერებ შენ პროცეს ჩაატარებ, აზროვნების აქტს ჩაატარებ რა შინაგანად და ამ აზროვნების შედეგად მიხვდები რომ ვაუ ესე არის რა და ამას რომ მიხვდები რომ ესე არის. მერე იწყებ უკვე მაგისთვის ცხოვრებას რა. თორე მაგას თუ არ მიხვდი გარედან, მაინც და გარედან მოგაწოდეს რომ ესე. შეიძლება ბოლომდე ვერ დაიჯერო და არ წაყვერა მაგას რა. ან შეიძლება დაიჯერო. იმის მიუხედავად რომ ეს იცი რომ ყოველთვის ეს ანუ რამდენჯერაც ხენი მაგ პასუხამდე მიხვედი, რამდენჯერაც ძიება დაიწყო, მაინც ახალძიებას იწყებ. იცი რომ აქ პასუხამდე მიხო, მაგრამ მაინც. ხო, სასიამოვნოა პროცესი თვითონ ძალიან სასიამოვნოა და რამე უფრო კონკრეტული თუ გინდოდა რომ ეთქვა, აი ეს გრაკლიანის აღმოჩენები იყო მართლა საოცრება, თუნდაც აი ცივილიზაციასთან შეხება, რასაც ეს ძველი იბერიული კულტურა ქვია და ჯერ ფენები ადევს რა. და ამ გრაკლიანის გორას რო უყურებდი, რაღაცა გორა არის. და თუ გინახავს ეს ძველი ამერიკული пирамиდები. სუ მიციანი გორა იყო რა, 100 წლის წინ. გადათხარეს და გაიჩნდა пирамиდები. და ამ გორას რო უყურებ, არ არის გამორიცხული, რომ ახაც რაღაც ეს გორა გადაითხაროს და მთლიანად რაღაც ახალი ცივილიზაცია აღმოჩნდეს რა. და ეს ახალი ცივილიზაცია იმდენ ცოდნას მალავს თავის თავში, იმდენ ცოდნას მალავს, რომ უბრალოდ ქედი უნდა მოიხაროთ მის წინაშე და უნდა ვაღიაროთ, რომ დღეს რაც ჩვენ ვიცით, უბოდიში, მაგრამ ძალიან ცოტა რაღაც ვიცით და გგონია რომ ვიცით რა. და თუნდაც ის ცოდნა, რასაც იქ ხვდებოდი რა, ამ გრაკლიანის ამბავში. აი ისე ილინკება რაღაცა ძველ, აი თუნდაც აღმოსავლურ ცოდნასთან. ეს არის ჩვენ ესე ქრისტეშობამდე ეპოქის 3000 წლის წინანდელი არის, ხო? თან აი სასწაული რაღაცა კიდე გძელდება ხო? კიდე და ანუ 10% გრაკლიანის გაიშიფრა? არა, წარწერა არ არის გაიშიფრა, რაღაც ვარაუდები არის რა, რომ ეგეც ან ცხმერთებს ეცხნება. რაღაცა დაკარგული ენა არის და დამწერლობა? არა, ქართულია. ან როგორც იძახიან ქართული არის ეს, ენა ქართული არის და ენაც დამწერლობა და ხო, ადგილობრივი ანუ. მაგრამ გადაკვეთა ქონდათ ამ მასდიანებთან და ხო აი ძალიან საინტერესო თემაა რა და მთელი საქართველო თითქოს აი გადაფარებული აქვს რაღაცა ამ საქართველოში ამ ცოდნას რაც არის და ეხა არის ეს ეპოქა რომ ამას ვეძახი ხოლმე რომ ცოდნა თავის თავს ამხელს ცოდნა ისეთი ტიპია თავის თავს იცოს თავის თავს ამხელს რა და ეხა ვართ მაგ პერიოდში რომ ცოდნა თავის თავს ამხელს და აი ამ გადაცემის პერიოდში ძამას ესე ვესწრები ხოლმე როგორი გიხსნება რა და აი რა ის სასიამოვნო პროცესია თითქოს აი რაღაცა ოქროს აძიბლოთ რო იყო და რო შეგხვდეს რა ესე რაღაცა ხელში ამოიღო და ვახ რა აი რაღაცა ეგეთი რაღაცა ხდება და ამ ევოლუციის ჭრილში რო შეხედო აი რა პროცესი მიდის აი ეს კიდე ახტაცებას იწვევს ხოლმე რა მუდმივად და რეალურად აი ამ გადაცემაში რასაც ვაჩვენებთ არის აუ იცი 5% რა. არც კი და ამ გადაცემის მუღამი და არსი არის რომ უბრალოდ ადამიანში ცნობის მოყვარება გააღვიძოს და დაინახოს რომ რაღაცა კიდე მეტი არსებობს რა. აისბერგის წვერი დაინახოს და მასში გაჩნდეს სურვილი რომ თვითონაც ეძებოს. თორე აქ შეუძლებელია რომ ყველაფერი ვაჩვენოთ. თავიდან მქონდა ეგ მომენტი რომ და რომ ყველაფერი ვაჩვენო და მე დავანებეთავი რა ცოტა. ვისტრესავდი თავს რა მაგით. შენ როდის დაიწყე ეს მოგზაურობა და ციებაროდის დაიწყე. სადღაც თავიდანვე ამ თემებზე არ ვილაპარაკე. არ გულაპარაკია, ხო. მაშინ არც ვიყავდი და საინტერესებული რა, მაგრამ საერთოდ ნელა მოხდა თუ რაღაცა მოხდა. რაღაცა იყო გზაჯვარედინული მომენტები. ხო. მაგრამ ცოტათი ნელ-ნელაც იყო. აი ხო ბავშვობიდან ეკლესიურ ოჯახში ვიზრდებოდი ასე თუ ისე და ეს ლოცვა და сахарება იყო ყოველთვის ჩემთან.
რაღაც მამაოჩენოს ყოველთვის ვიძახდი ძილის წინ იესოს ლოცვას ვიმეორებდი და როცა ის ცოტა მეჯიქები ხდებოდა რა. მაგრამ მე სადღაც უკვე 15-16 წლის ასაკში ვთქვი რომ ვერ ვიგებ აქ რა ხდება და მაქვს რაღაც კითხვები რაზეც პასუხებს ვერ მცემენ და ღმერთს მიუბრუნდი და უთხარი რომ მითქი რაღაცა მძიმე ცოდვებს იცი რომ არ ჩავიდნენ და პროსტა მინდა რომ ვიცხოვრო რა გოგოები გავიცნო ვიცეკო დავლიო რა ვარ ცხოვრობენ ახალგაზრდები და ეს ცოდვების სია რაც არის და რაც სტრესავს არ მეთქი მოურიგდით მე და ღმერთი და კარგიო მითხრა და გამიშვა და მე აი ეს უკვე ამ რაც თავისუფალი ცხოვრება დავიწყე, ასე თუ ისე და ამ თავისუფალ ცხოვრებაში ზით დადიოდი ხო? მაგრამ ნეთელი აკრძალები იყო, ტელევიზორის ყურებაც არ შეიძლება და პირველი სიტყვა რამაც გამაოცა ამ ცოდვების ნუსხაში რო გითხოვდი მუსიკიანობა. თქვი რა მუსიკიანობა, რა გიტარას უკრავდი ბავშვობაში ვითომ რაღაცა. ვერც უკრავდი, მაგრამ ორ სიმსო შალახო ვიცოდი და ცოდვა რატო იყო. რაღაც ძალიან ისეთი სია ქონდა, საიდან მოდიოდა. აი იმაში არის ლოცვების ციკში ბოლოში ცოდვების სია არის და იქნ და მოწერო და ისეთ მინდიხარ მე და ხო და მე მოხდა რა უკვე სადღაც აი 25-26 წლის ასაკში მე გაჩნდა რაღაც შეკითხვები რა რატო არის ეს რაც არის რა ხდება ვაფშე რა ხდება უცბად მივხვდი რომ აი რა ხდება ეგ კითხვა გაჩნდა რა რატო ხდება ის რაც ხდება და მე ამ კითხვებმა უკვე ჩართო რაღაცა პროცესი გამომძიებლის ასე ვთქვათ რა აი გამომძიებლად გადავიქეცი და დავდიოდი ქუჩაში როგორც გამომძიებელი და მთელი ინფორმაცია რაც კი მქონდა ტვინში შეკრებილი ამაში სხვათა შორის ეს რასად როდის ის ბექგრაუნდიც ძალიან დამეხმარა და აი თითქოს ერთი დიდი შეკითხვა იყო რომელზეც პასუხი უნდა გამეცა რა და ავტომატურად რა ინფორმაციაც იტვირთებოდა რა ეს არისო რომ მე აქედან ციგნებს ვიზუთხავდი პროსტა ინფორმაცია იტვირთებოდა დავდიოდი და ინფორმაცია იტვირთებოდა ღამე არ მეძინა რამდენიმე 1 2 3 თვე იყო ხავე პროსტა ვერ ვიძინებდი რა. ილაგდება, ლაგდება რაღაცები, მოდის აზრი, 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 აზრი და რაღაც იკრება. აი პროცესი არის დუგუგუგუგუგუგუგუ მე ბახ რა. და მახსოვს ერთი რა, აი დაახლოებით 1-3 თვიანი პროცესი იყო ფიქრის. გზაში ყველაფერზე ვფიქრობდი. რაც კი რა მე იყო, აი ამ ქვაფენილს რა გავლენა აქ იმაზე, როგორ არის სამყარო მოწყობილი ესე ესე და აი ბოლო პასუხი იყო რომ ხო ღმერთი სიყვარული. აი ეს პასუხი დაინსტალირდა რაღაცნაირად და გასაგებია ყველაფერი, გასაგებია. აი ესეთი მდგომარეობა იყო და გამოიხსნა ყველა შეკითხვა. იმ მომენტში ხო მერე კიდე სულ რაღაც. ეს როგორ ფიქრობ მანამდე სხვადასხვა დროს ნაფიქრი რაღაც შენ თავში არსებული ფიქრები შეიკრა თუ ხო აი რაღაცა თქოს ტვინმა გააგზელა ამ პერიოდში თვითონ ფიქრი და მე გითხრა რაღაცები იყო რა რაღაც ინფორმაციები იყო რა და ამ ინფორმაციების შეკრება და ის დაიწყო რაღაცა ერთმანეთთან დაკავშირება ხო რაღაცნაირად რა იქ თან ამ რასადროდისიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ფაქტი მეყარა ტვინში და ეს ფაქტები ვერასდროს ვერ ხვდებოდი რა შემჭირდებოდა, მაგრამ ამ მოზაიკაში ძალიან ლამაზად ჩალაგდნენ და თან მე ვაკვირდებოდი ადამიანებს რა, აი რა რატო ესეთი ადამიანი ისეთი როგორ არის, აი თანაგრძნობა რა არის, სიყვარული რა არის, ეკითხოთ თუ მიჩდებოდა, აი ხა მიყვარს მე რა ვი мама ჩემი მიყვარს, ჩემი ძმა მიყვარს და ძალიან ესე პირდაპირ ვიყავი ჩემ თავთან, რა არ მიყვარს. ვაფშე რა არის სიყვარული ასე არა ვარ. და მე ღმერთო მე მინდა გავიგო ეს. მოთხრა მოთხოვნაც გაჩნდა შინაგანი და თხოვე ღმერთს მე მოთხოვე რა მეთქი აზროვნება მინდა რა ანუ აზროვნება ვთხოვე რა და რა ვითხოვე და მოგეცემაო იქ ხო ამბობს და მეთქი ეს ვითხოვე და ოკეი რაღაცა უცბად მეხვდი რომ რაღაცები შეიცვალ ხო და სადღაც აი 25 26 27 28 და მე თან ისეთი პონტია რომ თან მზად არ ხარ, თან გინდა, თან წინ მიდიხარ, თან უკან მიდიხარ, ცცცცცა და მე უკვე სადღაც აი 30-31 მე სულ ახალ ახალი რაღაცები ხდებოდა. ეს ემოციურად რთული პროცესი იყო? არა, ძალიან სასიამოვნო იყო. პირიქით, ძალიან დიდი ადამიანი ძალიან რაღაც რთული ემოციური გზით ტრავმებით რაღაცებით მიდის. ხო, არის ეგეთი შემთხვევებიც. ოც გამოგვიძება და არ გთუმინ რას და ამიცას რა ქვია ამას. ეგეთებიც არის ხო, ეგეთი შემთხვევებიც არის. მაგრამ არის მეორე გზაც არის რა, როცა უბრალოდ ცნობის მოყარეობა გაქვს რა და შეკითხებს სვამ. და ამ შეკითხებს თუ სვამ, პასუხები უეჭველი მოდის.
შანსი არ არის რომ არც ერთ შეკითხვა უბას ხუთ არ დარჩება. უბრალოდ ამ შეკითხვას თუ სვამდა მე რომ უნდა დატოვო სივრცე რომ პასუხი მიიღო. ჩვენ ხშირად სვამთ ხოლმე შეკითხვას და მე პასუხს არ ველოდებით და აი არის ხოლმე როგორი შემთხვევა იცი რომ რაღაც ვიდეო დაგემართება და რატომ მე რომ დაიკითხოს რომ იტყვი პასუხსაც უნდა დაელოდო. ხო რატო მე? ანუ ესე კი არ უნდა სამო რატო? აი ესე უნდა დასო. ინტონაციას გააჩნია რა. ინტონაციამ შეიძლება ტექსტში ცხოვრება შეცვალოს. და აი რატო მე ეს რო დასო? ხო, აი რატო ხო? და ეს რატო მთლიანად ატრიალებს რა პროცესის სულ სხვანაირად იცვლება, მიმღები ხდები და მოსწავლის პოზიციაში გადადიხარ სამყაროსთან რა. და ის როგორც მოსწავლეს ისე გიყურებს და შენ მოსწავლე ხარ, მიმღები ხარ, აიყვები და ძალიან სასიამოვნო პროცესი არის რა. ეს მუდმივი კავშირი გაქვთან და მაგ კავშირს გრძნობ და ეს კავშირი ძალიან დიდი სიხარულის მომდანი არა. და უნდა ენდო მაგ კავშირს. ანუ სხვა გზაც არა გაქვს რა, ისეთი რაღაცები ხდება მაგაც რო ვერ ენდო, ძალიან რთული იქნება რა. აი, მაგრამ ნეოს მაინც გაუჭირდა გადახტომა, თავიდან ხო გახსოვს ეს სცენა. მორფეუსი რო ურეკავს ტელეფონზე და ეხა მარჯვნივ წადი, ეხლა მარცხნივ წადი და ეს ყველაფერს არტყავს ტელეფონზე, მაგრამ რო ეუბნება რომ გადი ხა აივანზე და გადახტი, მაინც ვერ გადახტა. ხო. ხო და შეიძლება. ხო და აი მან და შეიძლება თქვი ალბათ ბალანსი იმაში რომ რაღაც იუზებში არ წახვიდე და ძალიან არაცდე. არასწორი დასკვნები არ გამოიტანო არის რომ პასუხები გარეთაც ეძებოდა იმ გარეთა სამყარომაც რეალიტი ჩეკი გააკეთო ხო რასაც ქვია რეალიტი ჩეკი გააკეთო და იმიტომ რომ ამ გზაზე ყოფი ბევრი ადამიანისგან რაღაცა მომისმენია რასაც ხვდები რომ ცოტა ეგრე არა არასწორი დასკვნებამდე მივიდა ახლა შეიძლება რომ მე მგონია მაგრამ არ არის ეგეც არ არის გამორიცხული რა ზოგადად დასკვნები ძალიან სახიფათო რამე არის ამ გზაზე რა აი ძალიან სახიფათო რამე იმიტომ რომ ხელი შეიძლება შეგიშალოს რა. ჩვენ დასკვნების გარეშე ცხოვრება მაგრად გვიჭერს ადამიანებს, რა ტვინს არ უყვარს, რომ რაღაცა არ აქვს დასკვნილი. თითქოს დაასკვნა და მოისვენა, ეგ გადაწყვიტა ეს ესეა და всё, მორჩა. всё, დამშვიდდი, ხა ვიცი სამყარო როგორი. არა, შეიძლება არ იყოს ეგრე რა. აი დასკვნების გარეშე ცხოვრებაც ძალიან საინტერესო. რომ მუდმივად დააკვირდე, რომ შეიძლება ეგრე არ იყოს და აი ძალიან ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული რა. აზროვნების პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია. არის ხოლმე ხშირად როცა მედიტირებენ ადამიანები, არიან პრაქტიკაში, მაგრამ ეს აზროვნების მომენტი არ არის ჩართული. არიან მომენტები, როცა აზროვნებენ, მაგრამ ეს მედიტაციური გამოცდილება არ აქვთ. და საჭირო არის. ანუ ცალ-ცალკე რთული იქნება სავარაუდოდ. და აქეთ კიდე მედიტაციურ გზებზე ბევრი გზა არის რა არის აზროვნების გზა არის ემოციური მსახურების გზა არის საქმიანი მსახურების გზა ძალიან დიდი სამყარო არის ხო ეს გამოგვიძება awakening ხო რაც არის შენში მოხდა მაგას თვლი რომ მოხდა უკვე იცი როგორ არის აი როცა ეგეთ აი შენც ქონდა ბოლოს ინტერვიუ სამომავლო და მოძლემ ადამიანთან ალექსი გოგოლს მიხდე გრევისაც მიუნები ხო ესეთი ადამიანებისთვის რომ მომისმენია ძალიან გავს ყველა ერთმანეთს ემსგავსება რანაირი ცხოვრებიდან არ უნდა მოდიოდნენ და სულ სხვადასხვა კულტურის შვილები იყვნენ რაღაც ერთნაირები ხდებიან სულ ყველანი თითქოს რეალობა არის ანუ ვერ უარყოფ იმას რომ გამოღვიძება ადამიანებში ხდება რა არის და როგორია ეხა ეგ ბევრი ძნელი სათქმელია მაგრამ მსგავსებას ხედავ ამ ადამიანს რაღაც ერთნაირი გამომეტყველება უჩნდებათ ერთნაირს იმ შვიდეს ასხივებენ ხო და ეგ სადამ არ გამოצდი ვერ აღწერა არის ხო ალბათ შინაგანად აღწერ სულ მაინტერესებს უსმენ ეგეთ ადამიანებს აღწერა შემიძლია მაგრამ ვერ მიხვდები რა ზევლაპარაკობ სანამ არ გამოצდი რო გამოצდი მე მიხვდები რომ თურმე რა ყოფილი აა, მე მიხვდები, შეიძლება გამოგვიძებული იყო და ვერ ხვდებოდე? აა, რატო იცი, აი ამ ადამიანებს რო უსმენ? ეჭვება. აა, მგონია რომ ვიცი რასაც ლაპარაკობენ. ხო. აი მესმის რასაც ლაპარაკობენ. კი, უეჭველი იცი. მაგიტო მოგწონს მოსმენ. ხო. რაცნობი არის ასე ამ. კი. მაგრამ ვერ ვიტყვი რომ მე გამომიცდია. ეგ ეგ შტაბიშებაც მჩება რომ ვიცი რასაც ლაპარაკობენ, მაგრამ მე არ გამომიცდია ეგ. მარა საიდან ვიცი არ ვიცი თუ რა მომიცდია მაგრამ უცნაური ამბავი არის. თითქოს ნაცნობ თემებზე ლაპარაკობ. კი. ასე ალექსისაც რო ველაპარაკე. კი რა ეს არ ველოდი ესე პოპულარული რო გახდა გადაცემა. ხო, ყველამ თავის თავი იცნო. ესეთი პასუხი გამცდა. აა როგორ ქვია ამ იმას YouTube-ზე რომ აყურებ მოძებნა. გამოღვიძება.
სასწავლო ძებაში გამოგვიძება ქართულად YouTube-ზე ხო? ხო, რაღაც ამბობდი, შეგაწყვეტინე. რას ვამბობდი? ხო, კიდე ხშირად ვახსენებ ხოლმე ამ პოდკასტშიც ეს კლინიკური სიკვდილების ტესტიმონიალ ჩვენებების მოსმენა მიყვარს ადამიანები როყვებიან და ემართა და იქაც სულ ერთი ამბავი არის, ერთ ამბავს ყובה ყველა, რაც იმოგზაურა და ისეც ნაცნობი არის, არ ვიცი რანაირად, მაგრამ აი ნაცნობი რო უსმენ, ნაცნობი ამბები არის რა. ხო. შეიძლება ყოველას ჩვენი ტვინისი მოქმედებს, რომ ისე ყובה რომელიც არ ვიცი, შეიძლება რაღაც ტვინისი გულზეა, მაგრამ აი გამოგვიძებაზეც და იმაზეც ნაცნობობის შეგრძნება სულ მაქვს რა. ხო. მიუხედავად აი რომ ამბობენ რომ ისეთი ემოცია იყო რომ ეხა ვერ აღგიწერს სიტყვებით, მაგრამ აი ხვდები რას გულისხმობს და რასაც ვერ აღწერს. ხო, სავარაუდოდ გქონია ეგეთი შემთხვევა. ანუ შენ სულის მეხსიერებაში არის. არსებობს რა ეგეთი ფენომენი სულის მეხსიერება, რასაც გქვი. და ამ შენი სულის მეხსიერებაში არის. განვლილიც, ხო, და ხო. საიდან გროვდება ეს მეხსიერება? ხო. ანუ შენ ხო რაღაცა შენი წილი გერგო დიდი აფეთქებიდან რა და რამ ხელა მეხსიერება არის ხა ეგ წარმოიდგინე რა და აი ეგ შეიძლება ამჩნევს მაგას რა შეიძლება ამჩნევს რომ ეს ხო კი ნაცნობია რა და ფხიზლდები რომ ხო შენ ეს რეგრესის თერაპიაც გაკეთებული გაქვს ხო, კი. ანუ ჰიპნოზური თერაპია, სადაც წარსულში გადადიხარ და შეიძლება წინაცხოვრებებშიც გადახვიდენ და როგორი გამოცდილება იყო? ის იყო რა სწელოდი? ჯო, აი, როგორ გითხრა, მოლოდინები არ მაქვს ხოლმე რა, ეგ ძალიან ისეთი ის არის, რომ სწავ მიხვდები მე რომ მაგდროს მოლოდინები ხელს გიშლის რა და მოლოდინი არ მქონია არაფრის, უბრალოდ პროცესი მივენდე და ერთხელ გავაკეთე. ხო, ერთხელ გავაკეთე. Ну, რამდენიმე მქონდა, მაგრამ მე გაკეთებული. მაგრამ ეს რამ სხვადასხვა ადამიანებთან რა და საინტერესო გამოცდილება იყო რა, ძალიან საინტერესო მოგზაურობა იყო და პასუხებიც ანუ აბა ერთხელ რას გულისხმობ, ანუ რაღაცა სრული ის რა ქვია კურსი კი არა და არ ვიცი რა ქვია თერაპია თუ არა ერთი კურსი იყო რომელიც 3 საათი გრძელდებოდა დაახლოებით რა და რაღაცა პასუხები მოგდის რა საიდან მოგდის კონზეა რა ვარ სიმართლე რომ გითხრა როგორც ხსნიან ვიჯერებ მაგას და მაგრამ არ ვიცი ხა ჩემი გონება ქმნის მაგ სურათებს თუ მართლა ეგრე იყო ხედავდი სხვადასხვა ცხოვრებებში შენ თავს მაგრამ რეალურად განვიცდით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რა თითქოს ხედავდი და ძალიან ესეთი მკაფიო ხედვა არ ყოფილა მაგრამ მეც აი აზრის დონეზე მოდიოდა იმიჯები რა მაგრამ განვიცდით სხვადასხვა დროში ცხოვრები აი განვიცდით რა მაგას მთლიანად განვიცდით ემოციაც მოდიოდა რაც იყო ძალიან საინტერესო რა თორე მარტო ვიზუალი რო აი აკვარეა მასშვები იმაშვები ამ ჰიპნოზის ქვეშოც ახარ ძილის მდგომარეობა არ არის ანუ რეალობაც გესმის გარშემო რა ხო კი კი სრულად აღიქვა სადაც ხარ რაღაცა შენი ნახევარი ტვინით იცი რომ ხა წავხარ ოთახში და შენ გიზის ტიპი რომელიც გიდირებას გიკეთებს მაგას ხდები რა ნდობა რანდათ მნიშვნელოვანია ადამიანთან კონდეს ხო ისე სამიკითხოსოც ძალიან ადვილია მაგ დროს манипуლირების ქვეშ მოექცე და ვინც გეხმარება ამ მედიტაციაში შეიძლება იმან გაფიქრებინოს რაღაცები, არ ვიცი, ანუ იმის სიტყვებიდან გამომდინარე დაინახო იფიქრო რაღაცები და გეგონოს შენი. შეიძლება ხო. არაფერი არ არის გამომდინარე. ეგეთი ახსნაც არის ხო, ხა თქმა უნდა დამდგიცები რა. ხო, ანუ ისე თქვა ძალიან ფაქიზი პროცესი არის რა. ყველაზე ისეთი რა იყო რაც შტამბეჭდავი თუ არ ვიცი და ემოციურად ძლიერი რაც ჰიპნოსში. ხო. ერონში იყო ის. წინა ცხოვრებებში. აა, გეტყვი რომ აა, მოკლედ ტრიპოფობიის შესახებ ხსენი ალბათ. ფობია რო არის რაღაცა ბუსუსებივით ისინი რო იჩიტება. მრგვალი რაღაცები იჩიტება რა, მოკლედ. აა, ის ფიჭისებრი რაღაცების ხო, ფობია რო არის რა. აა, ერთი პერიოდი ინტერნეტში ხო ძალიან გაიტრენდა რა და წლების წინ წამოწოლი ვარ ტელეფონს სკროლავ და ფოტო შემხვდა რა, უბრალოდ ფოტო შემხვდა და ეგრევე ტელეფონი გადავაგდე ისეთი რაღაც დამემართა რა და ვერ ხვდები რა ხდება. არც კი ვიცი რისი ფოტო არის. უბრალოდ ტელეფონი გადავაგდე, აღარ ამიღია რა.
და იმდენად ძაფრი შეგრძნება მქონდა მთელ შეულში რა ძალიან ესეთი ემოციური და უსიამოვნო რა. და აი ძილის წინა თვალს რო ხუჭავდი მაგ ფოტოს ხედავდი სულ რა. და ძალიან ნეგატიური გამოცდილება მქონდა და მე ოკეი მათე ხა რა ხდება კაცო ეს რა არის ავი ავიღე ისო და მე ნახოთ რა არის და ნუ რაღაც ჩერეზნი მაგურო იტყვიან შევედი შევხედე და აღმოჩნდა რომ ეს რაღაცა ჩვეულებრივი ფოთოლივით რაღაცა და თურმე ახალი ტრენდია სამყაროურად გაიყო ადამიანები ვისაც ტრიპოფობია აქვთ ადამიანები ვისაც ტრიპოფობია არა აქვთ როგორც ხდება ხოლმე და ნუ მე ამ ტრიპოფობის რიგში აღმოჩნდი რა. ეს შეკითხვა იყო საიდან მაქ, რატომ მაქ, რა ჩვეულებრივით რაღაცა. ვიღაც ტიპის საერთოდ. მაგრამ ეგეთი ვიზუალი მანამდე არ ხიქონდა ბერბერჯე შეგხვდებოდა სადღაც ხო? შეიძლება, ხო. ანუ აქ საუბარი არის ისეთ ზედაპირზე, რომელსაც ესეთი რაღაცა სიმეტრიულად ნახრეტები აქვს რაღაცა ზომის და მეორდება, ხო? ხო. ხო. ხო და აი როგორც ფიჭას ხო ხო რაღაცა ეგეთი ამბავია და არიან ადამიანები, ვისაც რეაქცია საერთოდ არ აქვს რა. მე მგონია რომ ყველასთვის უნივერსალური უნდა იყოს ეს. ну мере гадис ра рагаца цлеби უკვე ვიკიპედიაზე ვიყავ რაღაცა სტატიიდან სტატიაზე გადავდივარ ვიღაცაზე რაღაცას ვკითხულობ და აღმოჩნდა რომ იქ წერია რომ შვილი მოუკდა ამას რაღაც smallpox-ით მე გადავდივარ ეს smallpox-ი მაინტერესებს რა არის გადავდივარ და აი საშინელება მხდება რა აი რაღაც ეგეთი გამონაყარი აქვს ტიპებს სახელზე ხო ყვავილი რა და ვხედავ რა აი კანს და აი ძალიან ცუდად გავხდი ეგრევე გამიმეორდა ის რაღაცა შეგრძნებები და აი ძალიან ძიმე შეგრძნება მქონდა რა. ну, окей, машин ავიგე რომ რაღაცა ესეთი მძაფრი შეგრძნება წინა ცხოვრებიდან შეიძლება ჩარჩენილი მაქვს. ხა ამ დროს უკვე მაქვს ცოდნა რაღაცა რეინკარნაციებზე, სამსკარა არის კიდე ეგეთი ფენომენი ინდუიზმში, როცა ძალიან ძლიერ შთაბეჭდილებას იღებ რაღაცა წინა ცხოვრებიდან და ეს როგორ შთაბეჭდილება მე შენში ცხოვრობს ისევ რა. აა, ოღონდ ინფორმაცია არ მოყვება, შთაბეჭდილება არის. ხო და აი ჰიპნოზის დროს ეხა სულ სიტყვაზე ორი საინტერესო არის შთაბეჭდილება. ხო. ხო. ი ჩაბეჭდილია რა. ჩაბეჭდილია რა ხო. აი მანდ აი ჩიტა ეგეთი პონტი, როცა გადამიყვანეს უკვე რაღაცა სხვა რეალობაში ვარ, შენ ფარველებს მოუხმოთო, მეუბნებიან, ოკეი, მოუხმე ამ ფარველმა წამიყვანა რაღაცა სინათლის პლანეტაზე, სადაც სუ სინათლის არსებები არიან. უკვე რეგრესის თერაპიაში ვარ და აი სინათლის არსებები არიან და ძალიან სასიამოვნო, მაგრამ მე ხვდები რომ ჯერ ადამიანი ვარ ამ ყველაფრისთვის მსად ვარ რაც აქ ხდება და აი უცბად რა აი ამ აქ ვარ და თვალწინ მიდგება ხელი რა ეს smallpox-იანი ხელი და ოკეი წავყვეთ ამას მეუბნებიან და კაი წავყევი და სადღაც ქუჩაში ვაგდივარ და მთელ შეულზე ეგ მაქ რა აი მთელ შეულზე ეგ მაქ და ამ ტკივნეული გამოცდილება იყო თან მარტოობის შეგრძნება მაქვს საშინელი რაღაცა წვიმს და რაღაცა ეგეთი ამბავია და აი მანდ გამახსენდა ყველაფერი რა ეს ფობია საიდან მოდიოდა როგორ მოდიოდა და მე იყო რომ ეგ იყო ძალიან საინტერესო ინკარნაცია ჩემი აზრით რა იმიტომ რომ მან ძალიან დიდი სიყვარულით მოვკვდი მანამდე მქონდა სულ იმის გააზრება რომ უაზროა ეს სიცოცხლე ძალიან უაზროა ძალიან უაზროა ძალიან უაზროა და მანდ აი თითქოს მივიღე ყველაფერი ძალიან დიდი სიყვარული გაჩნდა მადლიერება გაჩნდა და ღმერთის შეგრძნება გაჩნდა რა და ღმერთის შეგრძნება რო გაჩნდა ეს იმ ცხოვრებაში თუ ეხლა რო დაინახე იმ ცხოვრებაში იქ რა იმ პერსონაჟს უყურებ რა იმ პერსონაჟს და ამ ღმერთის შეგრძნებასთან ერთად აი აქ რაღაც ოქროსფერი აინთო რა აი ეს რაღაც ოქროსფერი რო აინთოს, ანუ მინდობილი ხარ უკვე პროცესზე, სიკვდილიც მისაღებია. ესეც გიყვარს, ყველაზე საზარელი რაღაცაც გიყვარს რა. მანდიყო, მე უკვე რაღაცა თითქოს ერთი თავი დაიხურა რეინკარნაციების და მე სხვა თავი დაიწყო. ეგ იყო ძალიან შთამბეჭდავი რა, ისეთი ემოცია ახლდა მაგას რო ვა, კი რა ხდება. ეს შიში გაგიქრა? უსიამოვნობის შეგრძნება მეტნაკლებად არის, მაგრამ რაც რო უყურებ, მაინც არ მსიამოვნებს რა. ხო, ყველა, ხო, ეგეთ ზუსტად ეგეთ შედეგებს აღწევს მე ყველა, რომ რაღაც ჩარჩენილი მძიმე გაუცნობიერებელი რაღაცები გაიგეს და გაიხსნა ეს. ვიღაცა რო დაწვეს თოცხლად და მაგას ნახულობს, ცას შვილი უკდება ვიღაცას დაჭრიან. აი ესეთი წარმოდგენაც არის სამყაროზე, რომ ჩვენი ცნობიერი რაღაც ერთი დიდი ღრუბელი არის, აი და ყველა
მიკვებებით, ასე ვთქვათ რა, ყველა საწყისი ერთი არის და ეგ რეინკარნაციებიც მაგაზეც მიფიქრია, რომ უბრალოდ სხვა ადამიანების გამოცდილებას ხო არ ხედავ და შენი ხო არ გონია, ეგეც ხო შეიძლება არსებობდეს ეგეთი რაღაც. ეგეც შეიძლება, მაგრამ თუ იმ თეორიას დაუშვებთ, მაშინ სხვაც არ არსებობს. ხო. ნი თემა ძალიან ცოტა ვიცით ადამიანებს. ან გავიგე რეინკარნაციის კონცეფციაზე. რაც არის ცოტა დემოტივატორი, არ მესია მომ. რა თითქოს იმას გიჩენს რაღაც ნიჰილიზმს ცხოვრების მიმართ, რა ასეთი კიდე 1000 იქნება, თუ 100 ეგეთი ცხოვრება თუ იქნება. მე ვფიქრობ იმაზე საყოველ ადამიანებზე რომ მოიცა ხა წავალ და სხვა ოჯახი მეყოლება, სხვა მეგობრები მეყოლება, მე რაღაც არ მესია მომ ეგ. ა ეგ აზრი. ხო, ანუ შენი ახმა ეგეთია, მაგრამ შეიძლება მეორე ახმით შეხედოდო რა მაგარია. ხო, რომ ბევრი ასეც გამოსდი. შეიძლება ეგრეთ შეხედო რა, რო კიდე რაღაც სხვა იქნება, კიდე რაღაც სხვა იქნება. ხო, მაგრამ მე ყოველ პირველი რაც მაგაზე ვარა მაგარიას მაგალითად არის, რომ აუ კიდე ამდენი. კიდე ამდენი პრობლემა იქნება ცხოვრებაში. რაც ისულელეა. ხო, ეგ არის, ბუდისტებიც ხო მაგას ამბობენ, რომ დანჯვა არის ცუთი სოფელი სამსარა, წარამარა უნდა იდრიალო წრეზე, წრებრუნვა ერთი და იგივე და აქედან და გამოხვიდე რა ცოტა. ამ სამსარიდან გამოხვიდე მაგასაც სწავლიან და ეგ რაღაც მომენტში მეც მქონდა რა, ის უბრალოდ ამ სცენარისტობის დროს, რომ აი კიდევ ერთხელ ჭურჭელი მაგ გასარეცხი ჩემ ცხოვრებაში და დავფიქრდი, რომ მთელი ცხოვრება, რამდენჯერ უნდა გავრეცხო ჭურჭელი, რამდენჯერ უნდა გავრეცხო ტანსაცმელი, რამდენჯერ უნდა გაცივდე და გაგეჭედო ცხვირი, რავი. რამდენჯერ უნდა დავიბანო, რამდენჯერ უნდა რაღაც კუჩი, რამდენი რაღაც რუტინა უნდა გავაკეთო და მაგრად ამეზარა მთელი ცხოვრება, რაც საცხოვრებელი მქონდა რა. ხო და მაშინ რაღაცა აინთო ეს. მივხვდი ეს ბუდისტები რაზე წუწუნებდნენ. ხო, კიდე უცნაური არის. ყველა რელიგია რაც როგორც გვიდა ყველა ეს რაღაც და ეს ძიება იწყებებით რომ მაგ პასუხამდე მიდიხარ. მაგრამ მაინც ყველა სხვადასხვანაირად ცხოვრობს. ძალიან განსხვავდებიან ეს კულტურები ერთმანეთისგან. სხვადასხვა დასკვნები გამოაქვს. ამ პასუხამდე მიდიან და ეს თუ ესე მაშინ და მე რიწყებენ ასე ცხოვრებას. ამ ყველა სხვადასხვანაირს. აი ეს ქრისტიანების ხონა, ბუდისტების ხონა. ძალიან საინტერესო რაღაცას შეეხე ახლა რა. იმიტომ რომ რეალურად თუ ვამბობთ რომ ერთი არის ის ტრანსცენდენტული ერთია და სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვანაირად ვლინდება, სხვადასხვა ფორმით ვლინდება. და ამას ვინავლენს რაღაცა კონკრეტული პიროვნებები, ხო? ეს რელიგიებიც ვიღაცა ტიპებმა დააჩენელეს რაღაცა ინფორმაცია, იქადაგეს და სხვებს მოეწონათ, აიტაცეს, ოღონდ კაი. ერთი მაგალითად ინდივიდი ამ ტრანსცენდენტს მიწვდა, უზენა ეს ჩაწვდა და ეს რო ჩაწვდა იმდენად დიდი სიხარულის მომტანია იმასთან კონტაქტი რა, რომ მე რაღაცა მინდა რომ ეს რაღაცა მიუღწეველი უფორმო უსახელო გადმოვიტანო მატერიაში ამ ხალხს მივცე, ანუ რაღაცა ფორმაში უნდა ჩავასხა ეს რა, რაც თავის თავად უფორმო, როგორც კი ფორმაში ვასხა მის თავის ბუნებას კარგავს. და მაგრამ ჩემში ძალიან დიდია გაზიარების იმპულსი, იმიტომ რომ გაზიარებისთვის მოხდა ეს. ახლა მე რანაირად რაღაცნაირად უნდა გავაზიარო. და ვაზიარებ იმ ფორმებით, რა ფორმებით ამ სოციუმისთვის მისაღები და გასაგები არის რა. და შესაბამისად მე უკვე მასაში ხდება არა იმაზე კონცენტრაცია, რაც ამ ფორმაში ასხი, არამედ ფორმაზე. და მანდარი მთელი აცდენა. ჩხუბობთ ამ ფორმების გამო რა. აი ქრისტიანობაში ხო სხვა ფორმაში ასხია, ინდუიზმში სხვა ფორმაში ასხია, რაღაცა კათოლიციზმში სხვა ფორმაში ასხია, აფრიკაში სხვა ფორმაში ასხია. ეს ფორმები მრავალფეროვანია, ფორმა მუდმივად იცვლება. ხო ფორმა ცვალებადობის წესები ვიცით, მაგრამ ის ხო უცვლელია. ხო და რეალურად ეგ განაპირობებს მაგას, რომ აინც ვერ ხვდებით ბოლომდე იმ ჭეშმარიტს, რაც არის ჭეშმარიტი და ფორმაზე გვაქვს მიჯაჭულობა რა. რელიგიის პრობლემა ეგ არის. ჩემი აზრით რომ ხო ფორმა ხდება მიზანი და არაშინაარსი, ხო და არაშინაარსი რა. თორე ერთი და იგივეა, მარხვა ყველგან არის. რაღაცა სიწმინდის რო უნდა იცხო, სუფთად რო უნდა იცხო, რო უნდა მოიპარო რაღაცა ჯულის კანონები, ასე თქვა ყველგან არის. გალობები ყველგან არის. ფერწერა და ხატვა ყველგან არის. იმდენი საერთო აქვს რა, რო ჩაუკვირდე მიხვდები რომ ერთი და იგივე უბრალოდ სხვადასხვა კულტურულ ფორმაში სხვანაირად ვლინდება რა. აი მარხვა რა ფენომენია? მარხვა წმენდა.
ისე ფორმებზე კონცენტრირება არის, მივედით იქამდე რომ ეს მაიონეზი სამარხოა თუ არა და ტორტი სამარხო და რაღაც ეგეთები და აქამდე მიდის როცა ფორმებზე კონცენტრირდები და ხო შინაარსით რა არის მარხო შინაარსით არის გაწმენდა რომ შენში ღმერთი შემოვიდეს ასე ვთქვათ რა უნდა გამოათავისუფლო რაღაცა ადგილი რომ შემოვიდეს რა და მე რა უნდა მოუხმო და ხა როცა ჭამ აცო ჩემთვის უუბნებოდი ხოლმე რომ იმდენი არ ჭამო რომ ერთის ადგილი არ დაგრჩეს თქო რა ხა ვივსებთ ხო ამ უცელს და აცა ძალიან ცოტა ადგილი უნდა დაუტოვო და რაც თავშეკავება ცოტა აი მატერიალიზმიდან სულიერებაზე ყურადღების გადატანა რა და მარხვის დროს ახლა ყველა გეუბნება რომ ამ დროს მოდი ცოტა ილოც კიდევაც მარტო მარხვა კი არ დაიცვა რა ცოტა ილოცე კიდევაც თან ცხოველური საკვებისგან თავის არიდება და ამ ცხოველური საკვებისგან თავს როი არიდებ შენში ცხოველური ინსტინქტებიც ნელა დაბლა იწევს რა უფრო და უფრო ფერმ კრთალდება და როცა ეს დაბლა იწევს ენერგია ცოტა მაღლა აგდის კიდე და უფრო გახსნილი ხარ რაღაცა ღთაებრივის მიმართ რა და ყველა კულტურაში სხვადასხვანაირად არის ახლა იქ ღორის ხორცს არ ჭამენ იმიტომ რომ იქ ღორი ბინძურია იქ იმას არ ჭამენ აქ ამას არ ჭამენ მაგრამ მაინც რაღაცა პრინციპი საერთო აქვს რა შეიძლება თარიღები იყოს განსხვავება საათები ხო ეგეც არ მესმის ხოლმე როგორც ფორმები არ მესმის თარიღების მიხედვით მარხვის იდეაც არ მესმის მაგას ძალიან საინტერესო მიზეზი აქვს რა ერთი ის რომ ქრისტიანული მარხვები სეზონების ცვალებადობაზე არის. ხო. მაგალითად საშობაო მარხვა არის, როდესაც ერთი სეზონიდან მეორე სეზონზე გადადის, აღდგომაც იგივეა და ეგენი პრინციპში საეკლესიო ქართული მარხვა, ქართული ქრისტიანული მარხვები მიბმული არის რა ბუნების ციკლებს. და მაგ დროს ზოგადად ორგანიზმიც რო განიტვირთოს, კარგი არა, ეხ სამყაროში ხო რაღაც გადაწყობა გადატვირთვა ხდება რა. და მაგასთან პრინციპში ადრე წესით უნდა ყოფილიყო დაკავშირებული რა როგორც იძახიან ეს ქრისტიანული დღესასწაულები მაზდიანურზე დაჭდა ასე ვთქვათ დაშენდა და ის მაზდიანები ბუნებასთან ძალიან ახლო კავშირში იყვნენ ვარსკვლავთმის ცხოველები იყვნენ ასტროლოგია ბუნების ციკლები რაღაცა და მაგას ამთხოვდნენ ყველაფერს რა ეხა შობა არის ამთრის ბუნიობა აღდგომა გაზაფხულის ბუნიობა და აი მაგეებში იჭდა რა და ინდუიზმში თვარის ციკლების მიხედვით არის მაგალითად იქ ვიღაც იოგებმა გამოითვალეს რომ სავსე მთვარიდან მე-11 დღეს სხეულს საკვები არ ჭირდება. ახალი მთვარიდან მე-11 დღეს სხეულს საკვები არ ჭირდება. ამ დროს მარცვლეული მოწამლულია იქ ამბობენ. არ ვიცი ეს მართლა ეგრე არის თუ არ არის. მაგრამ მარცვლეულს არ ჭამენ მაგ დღეს. ეკადაში ქვია. საინტერესოა ჩემთვისაც რო ვაკვირდებოდი ჩემ თავს იყო არის ხოლმე დღეები რომ არ მინდება საჭმლის ჭამა რა უბრალოდ უბრალოდ არ მინდება და როცა ცნობიერად ხარ და უყურებ ამ შინაგან პროცესებს ხვდები რომ ხანდახან ჭამა უბრალოდ ჩვევა არის და მიჩვეული ხარ ეს ყოველ თხომ და გააკეთო რა თორე როცა უსმენ ამ შეულს და ბუნების ციკლებს მართლა არის რაღაც დღეები როცა სხვა რაღაცა გინდა სხვა რაღაცა ხო ფიზიკურად ვარჯიშობ? ხო, იოგას ვაკეთებ ხოლმე კი ასანებს ხანდახან. ხანდახან რა. ო მაგასაც რაღაცა გავლენა აქვს სულიერ ცხოვრებაზე რა. უეჭველი. უნდა მიაქციო ყურადღება. კი, უეჭველი, იმიტომ რომ სულიერ ცხოვრება. ო არ ვარ გაუფრთხილდი ასე ვთქვათ, ხო. მნიშვნელოვანია რომ სუფთა იყოს ხეული რა. რო რა ჭურჭელში ეს ჩაის ხმევა რა ეს ღვთაებრივი ენერგია ჭურჭელი თუ სუფთა არ არის ა ზრი არა ჭურჭელი სუფთა უნდა იყოს რა კიდე არ უნდა სუფთა უნდა იყოს აკეთ აღმოსავლეთში კარგად იციან ეგ და თან შეულში ძალიან ბევრი კარიბჭეა და ამ კარიბჭებს რომ მიაგრავ ამ კარიბჭიდან შეიძლება ახვიდე რა სადღაც გახვიდე და მსხეულის შეგრძნებები ძალიან სასიამოვნო რამე არის. შენი ურთიერთობები ადამიანებთან ამ ყველაფრის გაცნობიერების მერე როგორი გახდა? შეიცვალა? სოციუმში როგორ გწვლის ეს პროცესი? სოციუმში იცვლება წრე, ხა ყოველდღიური წრე, ვისთანაც ურთიერთობის წრე იცვლება უკვე ინტერესების მიხედვით ურთიერთობ ადამიანებთან, ვისთანაც უფრო მეტი საერთო გაქვთ ამ თემაზე შეგიძლია საუბარი გაზიარება, უფრო ისეთ ადამიანებთან გინდა კომუნიკაცია და კონტაქტი რა.
გაუცხოვება თავიდან არის რაღაცა ეტაპზე, რომ ვეღარ თვლი, ვეღარ ხედავ შენ თავს ამ სოციუმში რა. მან კარგად არის აღწერილი ქარჩხაძის იგიში, აი ეგ არის თავიდან ბოლომდე ძალიან სულიერი თავგადასავალი მაგ მოთხრობაში აღწერილი რა. როგორ ქვია? იგი. პატარა მოთხრობა და აი ფანტასტიკური რამე რა. და მან და არის როცა იგი ხალხში იყო, მაშინ იყო მარტო და როცა იგი მარტო იყო, მაშინ არ იყო მარტო რაღაც ესეთი ფრაზაა და ეგ მომენტი მქონდა რა, ეხა სიმართლე რო გითხრა რაღაცა ეტაპზე, რომ რაღაცა I'm a creep, I'm a weirdo. ეგეთი მომენტები იყო რა. არა, ნუ რაღაცა მერე ამუღამებ რა. რანაირად და როგორ, იმიტომ რომ ადამიანებთან ყოფნა რაღაცა მიყვარს მაინც რა. და განდეგვაც ბოლომდე არ გამომდის. არც მინდა. იუმორს როგორც პროფესიას შეეშვი? იუმორი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ გზაზე რა, აი სულიერ გზაზე. ხა ამ გზაზე რო ვიძახი ხა მე არ ვარ რაღაცა ეს სულიერი გზის კოლევა. ძალიან მნიშვნელოვანია რა. აი ხა ცოტა ხნის წინ რაღაცა ბუდისტურ ტექსტს ვკითხულობდით მეგობრები, ცოტა ისეთი საიდუმლო ტექსტი არის და რაღაცა ერთად ვკითხულობდით რო რა და იქ იყო რომ იუმორის გრძნობა მაძიებელს ძალიან უნდა კონდეს რა, ხო. დრო ამ გზაზე იდეაში ორი ხედვა არა, ერთი არის დუაიტა, რომელიც გეუბნება, რომ ყველაფერი ერთიანია და მეორე არის დუაიტა, რომელიც გეუბნება, რომ ღმერთი და ადამიანი ცალ-ცალკე ტიპი. და რაღაცას შეიძლება ძალიან დიდი მნიშვნელობა მიანიჭო აქ რა. აი ღმერთს შეიძლება ძალიან დიდი მნიშვნელობა მიანიჭო. და როგორც კი დიდი მნიშვნელობას მიანიჭებს, ფანატიზმი იქვე არის ჩასაფრებული რა. აღარ ახარ დაზღვეული, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რაზეც ძალიან მნიშვნელოვანია, ვიღაცამ შეიძლება შეაგინოს და ის ვიღაცას რას მოკლავ მერე, ხო? იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა შეაგინა რა და ამიტომ იუმორი მან აი სულ ხელში უნდა გეჭიროს რა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც შენ თავზე გაცინება შეგეძლოს, სხვა რაღაცაზე გაცინება შეგეძლოს და უბრალოდ მან რა ხდება, იცი, ჩემ შემთხვევაში რა შეიცვალა, რას დავაკვირდი, სარკაზმი აღარ არის. ანუ დაცინვა აღარ არის რა. ადრე ხას დავცინოდი ყველას რა. ბულინგები. ხო, ხელფასს იღებდი მაგაში. მაგაში ხელფასს მიხდიდნენ რა, ჩვეულებრივად ეგეთი ამბავი ვარ. აი ეგ შეიცვალა რა, უფრო გასწორდა ასე ვთქვა და საკუთარ თავზე სიცილი უფრო სასაცილო არის. ხო, და თუნდაც რაღაცა ფილოსოფიური გაცინება შეიძლება რა. და ადრე ეგეთი მომენტი მქონდა მე. თამაშობდი მაგით. ყველაზე მაგრამ ფასი გიხდენდა თქვი რომ თან პოლიტიკური უმორშიც აკეთებდი ხო და მე შევცვალა შინაგანად წერის სტრუქტურაც რომ მოდი ხა ისე დავწერო რომ ვიღაცას კი არ დავცინო, მაგრამ სასაცილო იყოს. დაცინვა ადვილი არის, ძალიან ადვილი არის. ხო და მე კიდე იუმორთან დაკავშირებით ერთი ეგეთი მომენტი იყო, რაც მაგრა გამისწორდა. ვიქრინჯებოდი ხოლმე იმაზე როცა ტიპი მოდის და თვითხმობას გეუბნება რა და შენ გარო შეფასებას ელოდება თან იცის რომ შენ რაღაცა იუმორისტი ხარ, სცენარისტოვისის არის კარგი ხო, თანუნდევი არის. აი როცა ბერუ სცენარისტი ხარ და მოდი ხო წავიკითხოთ ვინ ხმობა დავწერეთ, აი თავიდან როცა ვიწყებდი ეგ იყო ყველა საშინელი მომენტი რომ მოიცე ხა ეს ხმობა და თუ არავის არ გაიცნებოდა, ანუ აი ეს მერე და მერე ხო პირიქით, ანუ მაგით უფრო ვერტობოდი თუ ნფოცო თხოვნებას დაწერე. ხო, აი ეგ მაგარი პონტი იყო და სცენარისტებში კიდე ოკეი, მაგრამ აი ქუჩაში მაგალითად რა, ვიღაც რაღაც ნაცნობი გაიჩიტა და რაღაცა ხუმრობა მოიფიქრა და მოდის გეუბნება და ანუ რაღაცა ბანძი ხუმრობა არის რა. ცუდი ანეკდოტია. აა შინაგანად ეხა ადრე დავცინოდი ხოლმე რა, რომ გარჩი რა ბანძი ხუმრობა დაწერა რა, აი დამანებე თავი რა, ესე ვაკეთებდი და მე სადღაც მეთქი შევცვალე რა, ჩემ თავში რომ მეთქი აი მათე რა, რა პონტში აკეთებ მაგას და და მან ასე ვთქვათ ჩემ თავს ეგ გამოწვევა დაუწესე რომ ის თუ ცუთხმრობას მოიტანს, მოდი ეხა შენ რაღაცა დაუმატე აქედან რა და გააკარგე თუ მაგარი ტიპი ხარ რა, ანუ კი არ განსაჯო და ჯაჯმენტი კი არ გაუკეთო რომ ეს ბანძი ტიპია და გააკდო, მიიღე რა მაგის ცუდი ხუმრობა და დააშენე რაღაცა. აი ეს რო შევცვალე ისე გამისწორდა, აი ისე გამისწორდა რომ აუ იმდენი რაღაცა კაი მოხდა მე ადამიანებთან ურთიერთობაში, თუნდაც რა უფრო რაღაცა გული გაიხსნა, კავშირი დამყარდა და ძალიან საინტერესო იყო და აი ეგეთი რაღაც ტრანსფორმაციები იყო რა, მარა კი ჩემ მეც ესე უყურებ რაღაცა შეიძლება ცოტა პოეტურია ესეც, მაგრამ ესეთი რაღაც ღვთაებრივი იარაღი არის რა ჩვენი რა, რომ აი ხო აი
აი სადაც იუმორი არის ხომ იმ ადგილის მეშინია რა, ან იმ სიტუაციის, რომ აი ძალიან სერიოზული სიტუაცია როცა იჩითება, რომ აი აქ ხიმილი არ შეიძლება, ნუ ხარ მომფხილი გასვენებაში რაღაც ტრაგედია, მაგას გავიძახი, ანუ აი რაღაცა შეკრება არის ადამიანების, ანუ რაღაც პოლიტიკური ლიდერი გამოდის და ანუ აი პირიქით, ანუ ეგ უფრო საცილო ხდება, გარედან რო უყურებ და ეგეთ სიტუაციებს გავორბივარ, ანუ ეგ არის ჩემი საზომი კარგად გიგასწორა თუ არა. ხო, არა, მაგარი კაი საზომი არის, კი, ეგეც მნიშვნელოვანია რა. და ყველაფერში არის უმორი და ეს არის ღმერთს. კი, კი, ფანტასტიკურად შეუძლია. აი სახარებაშიც არის მაგათად ერთი ადგილი, რომელსაც სულ მეცინება. ქრისტესთა რომ მიდის ადამიანი და ორმოს ჩამიორა და ვირიო და შაბათი არისო და შეიძლება მოიყვანო და უნდა მოიყვანო. რა შაბათი არისო რომ ვირიო. ორმოს თუ ჩავარდა და იღუპება, მოიყვანე, მერას მეკითხებიო, ანუ სადაც იყვარი ხე. ხო, კი, არა. სიტუაცია. ძალიან მნიშვნელოვანია რა იუმორი და სულიერ ლიდერებსაც ახლა რო შეხედო რაცა კარგი იუმორი აქვს ხოლმე რა. სადგურო მაგითო გამისწორდა თავს. ხო, ანუ ძალიან საყვარელი კაცი არის რა და თანაც ეს ღთაებრივი იუმორი კიდე სხვანაირია. ეხლა რობერტ მონრო არის ერთი ამ შეულიდან გასვლის რაღაცებს იკვლევდა და მაგას აქვს აღწერილი ერთი ეგეთი ფაქტი, რომ ხშირად შეულიდან გადიოდა და რაღაც არსებებს ხდებოდა, მთელი კვლევითი ცენტრი აქვს მაგაზე რა, ამერიკაში თხემდე ფუნქციონირებს და ერთ არსებას შევხვდიო რა, რომელიც დედამიწაზე მოდიოდა, დედამიწიდან მიდიოდაო და ჩვენ პლანეტაზეო იუმორიო არ არისო და დედამიწიდან მიგვაქვს სიცილის ენერგიაო რა. მონსტრების კორპორაციაში რო არის ხო შიში რომ იყოს. ეგეთი ამ ძალიან საჭირო თვისებაა რა და ძალიან მნიშვნელოვანია რა. მაგრამ აი ყველაფერს აქვს თავისი მინუს მხარე თითქოს რა. აი იუმორსაც აქვს თავისი მინუს მხარე, რაც არის სარკაზმი რა. ცოტა დემონური, ცოტა დემონური სარკაზმი ხო. თუ შეგიძლია რაღაცას გული ატკინო მაგითი ხო. მაგრამ ხო, აი კაი სიცილი, კაი სიხარული. ხო, ძალიან უცნაური ფენომენია სიცილიც რა, რო იცინი. და მდგომარეობაც აგარის უცნაური არის ხო. ხო, ძალიან ასწორებს. მერე აი ცოტა მაკლდა სიცილი სიმართლე რო გითხრა, ეს ცოტა მედიტაციებში და რაღაცებში რო გადავედი, ხა მანამდე სიცილი რა ასწორებს, სასტავში ასწორებს, ხო, ერთი რაღაც სიტუაციაში რო სპონტანურად ხუმრობ და მეგობრები იცინი ყველაზე სადაც ეგ არის. ხო, მთელი ღამე რო შეიძლება იცინო და თან ძალიან კრეატიული პროცესი არის, იმ მომენტში იბადება, ძალიან ცოცხალია. და რაც ცოცხალია და რაც კრეატიულია, იქ არის ღმერთიც რა. ამიტომ არ არის ეგრე რო სამარტო ეკლესიაში იყოს. ხო, თან გეხმარება აი მე იმას რო ვეძებდი რა არის სასაცილო. აი როგორც რა გითხოს, აი სასაცილო რა არის. ზოგადად რატო იცინით, ალბათ დღეს იმპასუხამდე ვარ მისული, რომ რაღაცა რო უყურებ სამყაროს, რაღაცა ხვდები, რომ აქ რა, რომ ეს მატრიცაში ვართ, იმიტომ რომ ეს ორი რაღაცა ერთად, ანუ იუმორი ხო რაღაც დაკავშირება არის ერთი შეხედვით უცნაური რაღაცების და რო აკავშირებ აქ რაღაცა ერთვა, მაგრამ მატრიცა ძალიან სერიოზული არის და იმ რაღაც უცნაურ კავშირებს რო ხედავ, თითქოს გიხარია, რომ აი ნახე მატრიცა იმას ვქენია, დაფაქტე. ხო, ხო, რა არის? აი დავინახე სამატყუებენ თუ რაღაცა. კი, თან პარადოქსების შერიგება შეგიძლია იუმორში, რაც არის ძალიან, მე ყველაზე მეტად ეგ იუმორი მიყვარს რა, აი პარადოქსული იუმორი მიყვარს და ზოგადად სულიერი გზაც, ანუ პარადოქსების გზა არის რა. ანუ ეს ძენკოანები რო არის, რაც ძენ ბუდისტებს აქვთ ხო, აი ცალიტაში სხმა როგორია და რაღაცა ეგეთი პარადოქსულ რაღაცებს გეუბნებიან და ეს პარადოქსები უნდა ამოხსნა და თვითონ რო ჩაწვდე სამყაროს ბუნებაც პარადოქსულია, იმიტომ რომ ერთდროულად ძალიანური პარადოქსია ხო, თან არსებობს, თან არ არსებობს. აი ეს ორი ერთად უნდა შეარიგო და იუმორიც აი პარადოქსების გაგებაში ძალიან გეხმარება რო გაიგო რა. ხო, და მე სტენდაპი მიყვარს ძალიან და ცოტა ისეთი ეგეც სასწაული პროცესია, როცა ერთი ადამიანი დგას, მათ რამდენიმე ათასის ის უსმეს და ეს უბრალოდ ლაპარაკობს და ნუ აი ისინი ხევიან სიცილთან, რომ სასწაული ნიჭი არის ეგ. ან სტენდაპერებს სულ მაოცებს, აი ჩემეც შეიძლება თქვი რომ აი რაღაც გაოცება სამყაროთი, ესეც ჩემი სულ გაოცება არის რა და შემიძლია ერთი აი ლუისი კეი სტენდაპს უსმინო მე-15 ჯერ. იმიტომ რომ ძალიან სასწაული პროცესი არის რა. ხო, ან მაგას ის თავის გამოცდილებას ყובה რაღაც ისრული დაემართა და რაღაცაზე იფიქრა და იგი ყובה იმ ფიქს რა იმ წუთაზის გავიფიქრა და ამ დროს ყველა იცინის რამდენი ათასი კაცი. ხო და რატო იცინის ისე რა როგორ ფიქრი? იმ ისიც გძნო ანუ ალბათ რახან ერთნაირები ვართ, გასაგებია რომ მეც იმ სიტუაციაში იგივეს ვიფიქრებდი, ანუ შენც დაგანახა ის პარადოქსი რა, თვითონ პარადოქსი დაინახა. რა გარღვევაც დაინახა მატრიცაში, იმას გაჩვენებს შენც და ნუ ამ შნობა აქ იმ წუთას იქ იყავი თუ არა.
მანდამაც იქონდა ყოფილი ყავა ცხოვრება. იუმორში აგეთებ რა. Ну აი კაცების პროდიუსინგიდან თუ რამე შეხება მაქვს ეგ არის რა. მე თვითონ არ ვქმნი, მაგრამ ну რაღაცა გვერდიდან მაქვს შეხება და ძალიან დაჟე ეგეთი რაღაც მინდოდა რომ მეთქი იუმორის წრესავით რაღაცა ხوار გავაკეთოთ ხოხან და ხან ძალიან მენატრებოდა ეს სცენარისტობის პერიოდი, იმიტომ რომ ყოველდღე ძალიან დიდი სიცილი ტრიალებდა ოთახში რა. და ну სტრესი არ გაქვს მაგ დროს რა მუშაობის დროს. ხო ეს ესეც სამსახურია და მოდიდა. მეთქი ან უბრალოდ რომ ჩამოვშდეთ ადამიანები და რაც ყველამ რაღაც ამბავი მოიტანს იცინო. აი როგორც პრაქტიკას ეგრე შეხედო რა, რაც სუფრაზე ხო ვიკრიბებით და მოდიოთ შევიკრიბოთ და ვიცინოთ რაც საქმიანად რომ მიუდგენთ. მნიშვნელოვანია და კიდე არსებობს რა ეგეც სიცილის იოგაც არსებობს მაგალითად რო ვიცინოთ. ო ეგ ცოტა მკრინჯავს ხო? მეც მკრინჯავს რა სიმართლე როგორ ძალი სიცოცხლე წაბენ ძალით ხო? მუშაობს. მაგრამ მე აი იუმორის შექმნის პროცესი მეყვარს რა. მარტო სიცილი სიცილისთვის არ მეყვარს. კონტრი ყველაზე რთული არის. აი წინადადება მოიფიქრე რომელიც იქნება სასაცილო. ხო, ძალიან ძალიან საინტერესო. მაგარი. ხო, და რაღაცა უცხუმრობასო დაწერდი და ერთი წაიგეთ ყველას გაიცინება და ის გამახსოვდება რა ის რაღაცნაირად. ხო, თან არ თორდება. ადრე მქონდა ტევე 11 სცენარისტი ვიყავი, ან შენ როცა მუშაობდ მაშინ და შენ ერთ შენობაში ვიყავი. ხო, მეზობლები ვიყავი ტევე 11-ში, ხო და აი რაღაც ძველი სკეჩიო შემხვდება ხოლმე რაღაცა როდის იყო ეგა? 10 წელზე მეტი არის გასული რა, დავით 11-დან მე მგონი. არა, ну მაგდენი არ იქნება, მაგრამ ну ჩვენ წერა კიდე მანამდე დავიწყეთ სამისეთში გავიდოდა. აი რაღაცა ძველი სკეჩი რო შემხვდება, იქაც მახსენდება რომ აი ეს ის ხომ რა ჩემი დაწერილი არა, აი კიდე იმდენად ჩარჩენილი არის და ესეც საკეთ პროცესია. ძალიან მაგარი პროცესია, დავით 11-დან ძალიან кай პროექტი იყო რა. ბევრი სიცილი მოიტანა იმ მოკლედ როში. და მაგაზე მუშაობა მაგრამ ასწორებდა. მისინი ვახსენეთ სულიერი ლიდერები და რაღაც ერკატოლე და ვინმე არის დღესაც აქტიურად უსმენ. ეხა მოსმენით ესე რა ვიცი. ერთი პერიოდი მე სადგურს უსმენდი მაგალითად აქტიურად ეხა აღარ უსმენ. უსმენდი მეც აქტიურად ეხა ნაკლებად უსმენ ხო. არა ეხა პირველი ტიპი ერკატოლე იყო ის აღმოჩნდა ხნის წინ. სად იყავი? ეხა იქიდან ჩამოვედი აშრამში ვიყავი სადგურსთან რა. ა უფრო ანუ მომწონს რა როგორც ფიგურა რა რასაც აკეთებს როგორც აკეთებს რასაც შეება ძალიან მომწონს და თვითონ მაგის ცენტრიც რასაც ემსახურება. ნო ფენომენალურ მოვლენასთან გვაქვს საქმე რა, ეგ კიდე არ ჩანს რა ეკრანებზე რა. და მოსმენთ რასაც ამბობს ხოლმე ხა საჯაროთ ძალიან მიზერი არის იმ წოდნის რაც რეალურად აქ მე მაგას კიდე აქვს სადგურო ექსკლუზივი ქვია რასაც ცალკე აზიარებს ხოლმე რაღაცებს უფრო მისტიკურ შრეებში ჩადის და შეპირადად შეხვდი? აა პირადადაც შეხვდი, ოღონდ ეხლა არა, პირადად ჩარშან რო ვიყავი, მაშინ შეხვდი რა. მე რა ინტერვიუც ქონდა მაგასთან, ანუ საინტერესო კაცი. შენ ქონდა ინტერვიუ სადგურსთან? ძეევს ადმე? მოკლედ გამომჩენ. ანუ მოკლე ხა ძალიან 7 წუთიანი თუ რაღაცა და. მართლა? ხო. ოღონდ აი იმ სხლის პერიოდი იყო და ეკოლოგიაზე ვაკეთებდით გადაცემას და აქ იყო საქართველოსში იყო ჩამოსული. აა გამოსენდა. ხო. შენ ისეთი ძალიან ფორმალური საუბარი იყო რა. ხო, ა ბუნებაზე იყო იქ ზაპარაკი და ხო. ხო, ეგ არის, სწორად მახსოვს. ხო, კი. ხო, მოიხე მახსენ. და ისე რავი, მოსმენით, ხა. და ანუ რა შეება ეს ცენტრი? ასე თქვი ფენომენალური არის საკეთებენ. ა ნუ იოგა, მედიტაცია. როგორც მონასტერი ეგეთი ადგილია. როგორც მონასტერი ეგეთი ადგილია და ასე თქვა ეკლესიები ვით რაღაცებია. სადაც ისეთი ენერგია ტრიალებს რომ 2 საათი მეტირებოდა რომ შევედი თავიდან ვერ ხვდებოდი რა აი რა მომდის ვერ გავიგე რა просто და მეტირებოდა იმ ხელა სიყვარული შემოიჭრა უცბად ჩამომშალა ეგრე ძალიან powerful ადგილი არის რა აჰა შენ ჰოლტრუბული სამთქვევიც კი მე მგონი ერთ-ერთი რომ შენ პოდკასტიდან გავიგე საერთოდ მაგას მაშინ ერთ-ერთი პირველი ქართულ ენაზე როინ ვაპარაკობდა მაგაზე. მაშინ კი გამოცდილება ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. ეხლა აკეთებ კიდე? არა. მე მაგან მომწარა რაც მოსაცემი იყო და ცოტა ისეთ უხეში მეთოდი არა, ეხლა მირჩენი უფრო რაც ფაქის მეთოდებს მიუმართო, რადგან ეგ უხეში მეთოდი ეხლა საჭირო მაშინაა, როცა ცოტა გაუხეშებული გაქვს რა ენერგეტიკა და ბევრი თავდაცვითი ჯავშანი გაქვს ხეულში. ვილჰემ რეიხი იყო ეგეთი კაცი, ვინც აღწერა ეს კუნთოვანი ჯავშანის ამბავი და ხო. სხეულში არის ჯავშნები რა, რეალურად ძალიან ბევრი რაც გვიშლის ცხოვრებაში ხელს რა. ცხოვრების ნაკადებს ვეღარ ვატარებთ, ბლოკები არის და აი მაგის ჩამოფერთხვაში ძალიან დამეხმარა რა. და მაგის მერე ძალიან სენსიტიური გავხდი რა.
და რეალურად აი სულიერი ცხოვრებაც მაგას ნიშნავს, რომ უფრო და უფრო სენსიტიური ხდები და შენი თხელკანა ხდები რა. ძალიან თხელკანა ხდები. ამას ორი მხარეც აქვს, პლუსიც აქვს, მინუსიც აქვს რა. ნეგატივზე ძალიან ძაფრი რეაქცია შეიძლება გქონდეს და სასიამოვნო, ათ მაგათ უფრო სასიამოვნო. მე უბრალოდ ქუჩის გამონაბოლ კი ცუდად მხდი და მაგრამ რა ერთი ვაშლის ჯამის გამო შეიძლება ისეთ ნეტარებაში ამომეყოთ თავი ჩაგუჭდი. ყველა გემოს გრძნო უკვე რაღაც მიდის მოდის. ხო და აი მაგაში ძალიან დამეხმარა რომ ეგ ჩამომეფერთხა ასე ვთქვათ, მე თან ცხეულში გრძნობდი. ვინც არის ეს ოუტოპული სუნთქვარი, რაღაც დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ძლიერი სუნთქვა. ხო. ჩასუნთქვა, სუნთქვა ძლიერად, ну, რა საათზე მეტი ხო? ხო, ну, რაღაც ეგრე რა, შეიძლება 40-45 წუთი გაგრძელდეს და ამ დროს ხდება. მაგრამ არ უნდა ცადო თუ არ გიცდე მარტო რაღაცა. ხო, მარტო არა, რაღაცა შემთხვევაში არ უნდა ცადო არანაირად, მაგრამ მარტო მცდელობას, რეკომენდაციას არ გაუწევდი. ხო, თუ მე დაინტერესებით ჯერ კარგად გამოიკვლიოთ ჯობია, ხო? ხო, ძალიან ინტერესი. და ეს ну, როგორც ამბობენ ტვინში იცვლება რაღაც ჟანგბადის ნოტონე და ეს მე სხვანაერ ხო სხვან რაღაცებს გახსენებს განახებს ფილტება რაღაცა ფსიქოდელიკის იმას გავს ზემოქმედებას რა უცნაური რაღაც ხო ძალიან უცნაური რაღაცა ტვინში აქტიურად ჰაერით кайფი არის ხო ხო ბავშვობაში პირსახოცი დაგიჭერია ჩვენ დროს სხვა გასართობები რო არისო მაგით უ кайფობთ ხო მე რაღაც პირსახოცი წავიჭერდით და ესე უნდა ის უნდა თავბრუგეხება რა მე და რაღაც кайფში გადადიხარ და რაღაც ეგეთი ამბავი იყო ხო ერთ ხელს უდად გახდა ჩემი გუნდელი ცურვაზე დავდიოდით და кайკეთ და წაიქეთ ლოტროპულზე შეიძლება დაგემართოს. ლოტროპულზე შეიძლება დაგემართოს. კი, ალბათ, ხო, არ ვიცი, მე არ ვიცი ეგეთ შემთხვევაში არსებობს თუ არა, არ ვიცნობ კარგად რა, მაგრამ არაფერი გამორიცხული არ არის. მეცნიერება ამ გზაზე მეცნიერებას რამდენად ძალიან მნიშვნელოვანია რა. ძალიან მნიშვნელოა, ფუნდამენტი არის რა. მეცნიერება მეცნიერულმა რაღაც სამ. ნუ ეხლა ზუსტად პარაკეთ ძალიან არა მეცნიერული ყველაფერი აქამდე. ა ძალიან თანამედროვე გაგებით. ხო. მაგრამ აი რეალურად ხა ტვინი არ მომყვებოდა რა ძალიან სუკითხებს მისვამდა რა და მეცნიერება იყო ის ბაზა ასე ვთქვათ საბაზისო რასაც მე აშენდა რაღაცეები რა თორე ტვინი არ წამომყვებოდა მაგ ყველაფერში სამოგზაუროთ რა და ეს მეცნიერება გაძლევს მტკიცებულებას ამ მტკიცებულებას რო გაძლევს ოკეი წავედით მეუბნება მეცნიერება რომ ენერგია მუდმივია ოკეი თუ მუდმივია ფორმას იცვლის. ანუ ესე იგი მეც ენერგია ვარ. ანუ მეც მუდმივი ვარ და ფორმას ვიცვლი. ოკეი, რეინკარნაცია, გასაგები. აი, აშენდა. კვანტური მექანიკა. მეუბნება რომ არსებობს ეგეთ წოდებული კვანტური ჩახლართულობა. ერთ წერტილზე აქ რო რაღაც ემოქმედებას მოახდენ, მეორე წერტილიც გრძნობს. დაკავშირებულ ნაწილაკებს შორის, ხო? ოკეი, რა ვიცი, ტელეპათია რატო შეიძლება ეგ იყოს. ანუ მე ეგეთი რა. ხო. მე ის ძალიან ცნობილი ექსპერიმენტი რო არის, ესე ვთქვათ, ფოტონის ექსპერიმენტი, როცა დამკვირვებელი ტალღა და ნაწილაკი რო ხდება და ხო, სხვა და სხვა ნაირად რო იქცევა. ნუ მე აკვირდები მაგას, რომ ხო, რაღაცა პრაქტიკაშიც რაღაცნაირად ეგეთი ამბავი არის და ხო. მე მაგალითად სიტყვები როგორც ლიან ერთ-ერთი პირველი რასაც უყურეს ამეცნიერო იყო იაპონელი მეცნიერი რომელიც ნუ ფსევდო მეცნიერებაში თვლიან ახლა მაგრამ ძალიან საინტერესო არის ექსპერიმენტებს ატარებდა ბგერები როგორ მოქმედებენ მოლეკულებს და ზოგადად სიხშირეები როგორც ლიან სტრუქტურას წყლის კურთხევა და ნაკურთხი წყალი გასაგები გახდა ლოცვებს თუ წავიკითხავ იმას შეიძლება დაიმუხტოს და ის ენერგია მიიღოს რა ენერგიაც ამ გერებით იმაში წავა ეს ლოცვაც ხო გერა არის უბრალოდ და რაღაცა ენერგიის მედიუმია რა ენერგიას ატარებს გასაგებია წყლის კურთხევა მეცნიერულად ასე ვთქვათ გავიგე რომ შესაძლებელია და წყალი დაიმუხტოს რა და აი მე მაგ ბაზას იძლევა რა მეცნიერება და ეს ბაზაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა ვართ რა მაგ ეპოქაში როცა ა ეს უნდა გამთლიანდეს რაღაცნაირად ეს მეცნიერება და ეზოთერიკა და სულიერება რა. კი იძახიან რომ ეგვარ მოხდებაო, მაგრამ ვფიქრობ რომ უეჭველი მოხდება რა. და ეგ თუ არ მოხდება და მაგალითად მარტო მეცნიერება წავა და ვერ დაეწევა სულიერი განვითარება, მე მგონია რომ ეგ ცოტა გადაყირავდებით. ხო, გადაყირავდებით და ანუ რაღაცა ერთად უნდა წავიდეს რა. სულიერი ცნობიერების განვითარებასთან ერთად უნდა განვითარდეს ტექნოლოგიებიც რა. ხო.
მეცნიერება ძალიან მნიშვნელოვანია რა, თუნდაც აი ბიოლოგიის ცოდნა, შენი სხეულის ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდე კუჭნაწლავი როგორ მუშაობს, ნერვული სისტემა როგორ მუშაობს, კოსმოსი როგორ მუშაობს, რაღაცა ის კოსმოსი რო არის სერიალი ნილ დეგრას ტაისონს რომ იყოს ძველი სეიგანის, ეგი მაგანაც აი იმდენი აღმოჩენა გამაკეთებინა. მე პარალელებს აულებ რა, მანტყვეზეც თამაში დავიყო ფუტკარზე, გახსოვს? აღარ მახსოვს. ფუტკარი აი ესეთი თვისება აქვს რა, აი თუნდაც სასწაულის ძიება არის ეგეც რა, იგი მეცნიერულად ხსის, მაგრამ მეცნიერებს და ხანდახან მეცნიერებას ჭირს ხომ რა კაცო ესე არის, მაგრამ აგერ იმიტომ და ამიტომ, მაგრამ ამიტომ სასწაული არის, ანუ ეგ არის სასწაული ზუსტად რა, რომ მაგალითად ფუტკარს შეუძლია რომ სხვა ფუტკრებს რუკა დაუხაზოს და აუხსნას რაღაცა ობიექტი სად არის. აი ფუტკარზე ხოლმე წარმოვიდგენ, რომ რუკა შეუძლია შეადგინოს რა. რაღაცა როცა არის ფუტკრების ბუდე და იქიდან უნდა ფუღურო შევარდნენ ხის მაგალითად და უნდა ახალი ფუღურო აქვს მოსაძებნი. ეს სხვადასხვა მიმართულებით უშენ ფუტკრებს და ისინი ეძებენ ფუღუროში არის ფუღუროებს, სადაც შეიძლება გადმოსახლება რა, აი პირობები სადაც არის. და თქვათ რომელი ფუტკარმა იპოვა, ბრუნდება და ფიჭაზე ჯდება და იწყებს კონკრეტულ ცეკვას ასრულებს რა, ეს რუიანებს ხაზავს, ადის ჩამოდის და საჯდომს იქნებს ასე თქვა. და რა კუთხითაც ადის ჩადის, ანუ ეს ნიშნავს მზიდან ის მიმართულებით გადახრას და ეს საჯდომის ქიცინი ნიშნავს კილომეტრს, მანძილის საზომია, რაც უფრო ბევრს იქნებს უფრო ბევრი მანძილია და მეორე რამდენიმე ფუტკარი კომისია იმ მიმართულებით მიდის და ეს ლაპარაკია აი ტყეში, არ ერთ იმ ხეს, აი იმ ხეს გეუბნება, აი 2 კილომეტრის იქით რო ხე არის ეს ფუტკარი უყვება ამათ, ისინი ზუსტად იქ მიდიან, ნახულობ აღში აფასებენ მე ის სიტუაციას, მოდიან და მე გადაყავთ მთელი ეს ხია ფუღურო, ასე ვთქვათ, მოსახლეობა ფუტკრების რა. ხო, ეხლა ნუ ეგ საგიჟეთი არის. საოცარია, ხო, საოცარია. რო ფუტკარ რაღაც ნახა მოვიდა და რუკას უხაზოს და ჩემზე უყურე, ხა ის წახვალ. მზე ხო აქ არის იქიდან ის წახვალ და ფუტკას როგ შეუលია, ხო. მე მაგას რო უყურებ რა, მე რო დააკვირდები, აი ისე რო დავობრუნდეთ ოდინის პოზიციაში თუ ხარ ცალი თვალი შიგნით თუ ცალი თვალი გარეთ, აი მაგ მექანიზმებს, რასაც უყურებ სამყარო როგორ მუშაობს, მაგ მექანიზმებს მე შენში ცხედავ რა. თუნდაც ცხოველებზე რო უყურო გადაცემას, მიხვდები რომ მაგ თვისებების ძალიან დიდი ნაწილი შენში არის. კი. თუნდაც რა ვიცი, ის ჩიტი რო ეპრანჭება იქ რო ცეკვავს და რაღაცა ცნობილი ეპიზოდი რო არის, ხო, მანდედან რა. და მე რა გინდაც ამ კოსმოსოც რო უყურებ და ის თვალს როგორ გავს, ხო, ეს ყველაზე მარტივი რაღაც შესაძლებელი ძალიან ხშირად ხდება ხოლმე. ხეებს რო არის კიდე ჭია რო უჩდება. გამოიმუშავ, ანუ ესე თქვათ ფოტო, ანუ ჭიის ნერწყვით რა ჭია რო იწყებს ჭამას ფოთლის, ის ხე აკეთებს ანალიზს ამ ჭიის დნმ-ის და მე გამორჩემს ისეთ ნივთიერებას, რომელიც იზიდავს მის მტერ ჩიტს, ისეთ სუნს უშვებს, რომ ამის ჭამელ ჩიტს ეძახის, რომ მოდი აგერ ის ჭია გამიჩნდა. ხო, აუ ესე გიჟი არის რა, ძალიან ესე გიჟი არის და ეგ ხო და მე რა ხო მეცნიერთაც რო გაიაზრო, რომ ოკეი დიდი აფეთქებით დაიწყო, აქამდე მივედით რომ ხე აკეთებს იმის დნმ-ის ანალიზს და ეძახის იმ ჩიტს, რომ მოდი ეს მომაშორე. ხო. და მე მაგას ხვდები, რომ არის მაგალითად ჰერმეტიზმი ეგეთი ძალიან საინტერესო რაღაცა, რაც გეუბნება რომ რაც ზევით არის, ის ქვევით არის, რაც შიგნით არის, ის გარეთ არის და მე ხვდები, რომ აი ეგრე არის რა რეალურად და ეგეც დამნიშნულოვანია. აი მაგიტო გავს, ხო, ეს თვალი ამას. მერე ფრაქტალურია სამყარო, ეხა მაგას დააკვირდეს, ფრაქტალები ხო ძალიან პოპულარული გახდა. სცენარის ერთი სტრუქტურა იმეორებს. ხო, შენ შეულში რაღაცა სხვა სტრუქტურა აქვს. მერე ხვდები, რომ რაღაცა მათემატიკური სიზუსტე არის რა, მაშინ ამ ყველაფერში რაღაცა მატრიცა არის, რაზეც არის ყველაფერი აშენებული რა. და ეს გეხმარება შემეცნებაში რა, შენი თავის შემეცნებაში გეხმარება. ხო, მოკლედ ამ მიმართულებითაც არ უნდა წახვიდე სამყაროს აღქმაში. ხო. აი ეცი როგორ არის, ეხა ამასაც ვიტყვი ბარემ. ძალიან ცნობილი იგავარაკი არის, ინდური იგავარაკი, ხუთი ბრმა და სპილო თუ ოთხი ბრმა და სპილო რა. ეს ბრმები ხებიან სპილოს, ერთი კუცე ხება და ამბობს რომ ეს თოკია, მეორე ხება ფეხს და ამბობს რომ ხეა, მესამე ხება ხორთუმს და ამბობს რომ გველია, მეოთხე ხება ტანზე და ამბობს რომ ეს კედელია. მაგრამ სინამდვილეში ყველა სპილოს ეხება რა და ნებისმიერი დარგი რომელიც სამყაროს იმეცნებს რა, ქიმია, ბიოლოგია, რელიგია, ფილოსოფია, აბსოლუტურად ყველა სპილოს ეხება და ეგ არის ალბათ უკვე ის აზროვნების ამბავი, რომ დაინახო რომ ეს ერთი არის რა ყველაფერი რა, რასაც ეს გეუბნება, რასაც ფიზიკა გეუბნება, რასაც ქიმია გეუბნება, რასაც ბიოლოგია, რასაც იესო, რასაც ბუდა, რასაც ქრისტე, კრიშნა,
ერთი სპილო არის რა. Და მაგაში გჭირდება რა ეს მეცნიერებაც და გჭირდება რა. კაი, კიდე რაღაც მინდა და მეკითხა, მაგრამ ეს უფრო კაი დამთავრება იქნება რა. დავამთავროთ მაშინ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო ძალიან საუბარი. დიდი მადლობა, რომ კაი რამეს საკეთებ და პატივისცემა და წარმატებები მინდა. ძალიან დიდი მადლობა შენს ეკთხოვ რომ არ შეწყვიტო ეს სასწავლო ძებაში გადაცემები, იმიტომ რომ გისმენ ხოლმე და ჩვენ ხარ დამჭერები ზოგარი და ვისწრებ და მადლობა კიდევ ერთხელ. ასევე შენ მადლობა დიდი.